საარჩევნო შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი სამტრედიაშიც კახი კალაძე ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა სანავარდოს უბანში გამართულ შეხვედრაზე. კალაძეს მთავარი პრობლემები, ანუ უმუშევრობა და მძიმე სოციალური ფონი გააცნეს. სამტრედიელებთან ჩვენს არჩევნები დანიშნულია. ახლა რაცნობები და იმაზე მე ვეგიდე რაცნობა. საქართველოს და სამედიეროთ და კაი ხალხს გვაუმარჯოს მიწმოა საქართველოში. ჩვენია კახი კალაძე ჩვენ გაზია და გავიმართლეს. გავიმართლეს მაგრამ ჩვენი იმედებს შეასრულებს. ჩვენ ხალხს გაგვიჩნდა იმედი ქართული ოცნების, რა ქვია, კერძოდ აი პირადად ბიძინა ივანიშვილის ძალიან დიდი იმედი აქვს ქართველ ხალხს, საზოგადოებას და მთლიანად ჩვენს სანავარდოს და ჩვენს უბანს. სულ 8 კვირა დარჩა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ოცნების ასრულებამდე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთად აუცილებლად გავიმართოთ.